გინახავთ ოდესმე ირანის ელჩის ასეთი თავხედური მუქარა საქართველოს მისამართით. სიედ ალი მოჯანი პირდაპირ გვეუბნება, რომ ამერიკასთან პარტნიორობის გამო ფას გადავიხდით. ეს არ არის დიპლომატია, ეს არის ღია შანტაჟი სუვერენული სახელმწიფოს წინააღმდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნების მიმართ არანაირი სენტიმენტი არ გამაჩნია და კობახეთის პოლიტიკა ჩემთვის მიუღებელია, აქ საკითხი უფრო ღრმაა. ოცნების გაურკვეველმა, ვითომ ფრთხილმა პოლიტიკამ საქართველოში ირანის გავლენების ზრდას შეუწყო ხელი. ამასაც ხედავთ ყოველდღიურად. აიათოლას მხარდაჭერი აქციები თბილისის ცენტრში ამის პირდაპირ დასტურია. როცა სისუსტეს აჩვენებ, აგრესორი ყოველთვის მუქარაზე გადადის. ლოგიკა მარტივია. ირანის გააქტიურება მოყვა სახელმწიფო მდივან მარკო რუბიოს ზარს. თეირანი ხედავს, რომ საქართველოს შეიძლება დასავლურ ორბიტაზე დარჩეს, მიუხედავად ოცნების საპირისპირო პოლიტიკისა და ცდილობს შიში დაოთესოს. მაგრამ უნდა გვახსოვდეს, ჩვენი უსაფრთხოების ერთადერთი გარანტია დემოკრატიულ სამყაროსთან ალიანსშია და არა რეგიონალური დიქტატორების მორჩილებაში. საქართველოს მომავალი არც თეირანში წყდება და არც მუქარით შეიცვლება. ჩვენი გზა ჩვენს ისტორიულ არჩევანზე და ჩვენს ღირებულებებზე გადის. ელჩის მუქარა კი კიდევ ერთი შეხსენებაა, რომ გვჭირდება მტკიცე, ძლიერი ხელისუფლება, რომელიც ქვეყნის ინტერესებს მუქარის ენაზე მოლაპარაკებებთან არ დათმობს.